ახლა კი კიდევ ერთი ინფორმაციის შესახებ ბავშვთა და ახალგაზრდობის ცენტრში 7 დეკემბერს ლეიკემიით დაავადებული ბავშვებისთვის საღამო მოეწყობა. კინოდარბაზში ნაჩვენები იქნება ამ ცენტრის ახალგაზრდების მიერ გადაღებული დოკუმენტური ფილმი, რომლის სახელწოდებაა როგორ გავუხანგრძლივოთ და გავუხალისოთ სიცოცხლე ლეიკემიით დაავადებულ ბავშვებს. დაგეგმილ საღამოზე განხილული იქნება ის პრობლემები, რაც ამ საკითხთან დაკავშირებით ჩვენს ქვეყანაში არსებობს. მათ შორის მოსახლეობის მობილიზაცია, დონორთა სიები, სპონსორთა მოძიება და სხვა. ღონისძიება 7 დეკემბერს 14 საათზე გაიმართება. პროგრამა ჩვენი თვალით და მოხალისეთა კლუბის მონაწილეების მიერ წარმოიშვა ესეთი იდეა, რომ გაეკეთებინათ შეხვედრა ლეიკემიით დაავადებული ბავშვებთან დაკავშირებით. ამასთან ერთად გაიშვება ფილმი, რომელიც მოამზადა თვითონ ჩვენმა ბენეფიციარმა. ფილმში ასახული არის ყველა ის მომენტი ჩვენი პროექტის განხორციელების და ფილმის მიზანი, ფილმის ჩვენების მიზანი არის ის, რომ თითოეულ სკოლის მოსწავლეს, სტუდენტებს, არასამთავრობო ორგანიზაციებს მივეწოდოთ იგი ანალოგიური მეთოდი, რითაც განახორციელებენ ამ პროექტს და გაუხანგრძლივებენ სიცოცხლეს ლეიკემიით დაავადებულ ბავშვებს.